კაი რა. მოვედი ორძელთან და უნდა ავიწიო 10. პროექტი ორძელი გაიხსენე? კი. დავიც, მოუ, რამდენი ხანი არ გაკეთებია? ორი თვე თუ ერთი თვე. ერთი თვე არა, ორი თვე იქნება. 10 თუ აიწიე, 10 ჯერ თუ აიწიე. 5 ლარს გაჩუქებ. არა, 5 ლარის ჩუქება არ მინდა. ფული არ მინდა. 10 არა. არა, ფული. ფული თუ გავცდები. ფულზე არ მინდა, ფულზე არ მინდა. 10 თუ აიწევი, მე ავიწევი 30-ს. კაი. მიდი, დასწრებ, წავიდა. 1 2 არ იყო ეგ ორი. ვეღარ ჩადიხარ ბიჭო? დამაცდი? მიდი, კარგად მოდუნებულ ხარ. ნელ-ნელა ქუქავ? არა და გახსოვს ნოემბერში რომ მოხვედი. პირველივე მისვლაზე აიწიე 7 ბიჭო. ეს რა იყო? ვერ ვიწევი თაღლილი. რამ დაგღალა? ვარჯისი ვიყავი. თავიდან. კაი, დაისვენე. მძიმე ვარჯიშები ვაკეთე ხა და დაღლილი ვარ. თუ დაღლილი ხარ, მაშინ აღარ გაწვალებ. მე არც გაწვალებ, კაცო, შენით ერთო. მოკლედ შენ ვერ ნახავ მე როგორ ავიწევი 30-ს. მე 30-ს ვერ ავიწევი 100 წელი, მაგრამ შენ რო 10 ჯერ აწეულიყავი 30-ს დავირღვევოდი და ავიწევი. კაი, მიდი 5 მაინც მიაბე. 5 მთლიანად ჩაწევა? რავი. შევხედავ როგორ დაიწყე, როგორ იზავ, მიდი. აუ. ერთი და გაკლდა? ერთი და გაკლდა, აბა მე. მიდი. და რამდენს ავიწევი შენი აზრით? 20. 20? 21. 21? კი, 21. მოკლედ 20-დან დავიწყოთ, 20-ის ზემოთ რაც იქნება. ყველა მომდევნოზე შენ გააკეთე ერთი აზიდვა, აჯიმანია. კაი. 19, 20, 21, 22, 23, 24, 25, 26, 27, 28, 29, 30, 31, 32, 33, 34, 35, 36, კაი კიდე 36. შენ მაზიანი, შენ ანუ 16 აზიდვა გაქვს. აზიდვა რა არის? ეს არის? აჯიმანია. არ მოელოდი? ფორმაში არა ვარ, თორე პირველ მისვლაზე 80 ვაკეთებ ხოლმე. გავაკეთო? მედი. დამიჭი? აჯიმანია? ხო. აქვე მაბარე? მედი. 16. 6-ით, ჯარისკაცო, 6-ით, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 20. ვაშე გენაცვალე. აი ეს იყო ორძელის კომპენსაცია. გამოიწი, მე დაგიმაგრებ. ყოჩა ძმაო, ყოჩა. მადლობა მისტერ ბეკ. შენ გაანეიტრალე. ჩემი იმედგაცრუება. 20 ამდენს აწეულ ხარ როდესმე? 20? ხო. პირველ მისვლაზე. კი. კი? მე მგონი 25-იც გამიკეთებია. 25-იც? მაგარი შედეგია. კაი, მოყლუპე. ცოტა. და გავაკეთო? ორძელი ცადე ისევ, ერთი მისვლაც და ვსო. კაი. შენთვის ორძელი კაია, შენი მაჯები გაძლიერდებიან და ესე აღარ გადაგიტყდება ხოლმე მაჯა. მზად როცა იქნები, მითხარი და გავწყდი. მზად ვარ. აბა ჰე, შეხტა. უბაც. აი, რამდენია შენი მიზანი? 5. წავიდა. 1 2 3 ეგ რა არის, კაი. 4 5. აბა ერთი ბოლომდე შეეცადე. თუ ვერ ამოხვალ, ჩადი მაინც ბოლომდე. ვერ ვწევ. წავიქცევი მე. რატო დაგეკარგა ესე ძალა? გახსოვს ნოემბერში რომ მოვედით? პირველივე მისვლაზე 7 გავაკეთე, ბოლომდე არ ჩავსულა. 7 გააკეთე. ბოლომდე მერე არ ჩავსულა. მერე ერთი დღე დაისვენე რომ კუნთები გტკიოდა და მერე გააკეთე 12. რა 12? კი. როგორც მე გეხმარებოდი ბოლო სამზე, ქვემოდან მუხლებზე ამოგარდა. ძალიან გავბანძდი რა. გაბანძდი. არ გაბანძდი, არა. ეს სპეციფიური ვარჯიშია. მე ხო გეუბნები. აი, ერთთვიანი ორძელზე ვარჯიში გადამულა გჭირდება, რომ პირველ მისვლაზე 80 დავიბრუნო. ანუ ფორმაში როცა ვარ, მაგით ხვდები, რომ პირველ მისვლაზე 80 ვაკეთებ, მერე 60. ამაზე? ხო. მოკლედ სამ მისვლაზე ვაგროვებდი ხოლმე 200. 200 აწევა სამ მისვლაზე. და მაგით ხვდებოდი, რომ ფორმაში ვიყავ. მაგრამ მინდა გითხრა, რომ აი ტურნიკს სახლში რო გვაქვს, ტურნიკს. ჰა. გარედან ხელებით 10-საც კი ვერ ვაკეთებ ხოლმე. და შიგნიდან ხელებით ვაკეთებ 15-18-ს. ეს უფრო მიადვილდება ორძელი. მე ის უფრო მიადვილდება, იქ ბევრს უწევ. ტურნიკი? კაი, მეტი რაღა გაქვს გასაკეთებელი? არაფერი. დაიბრუნდეთ თქვენ. თუ იქნებოდა ავწევდი რამეს. აქ რა უნდა აგეწია, ესენი არ არის საშენო სავარჯიშო და. ეს ძალიან ბავშვურია. რა არის საერთოდ? აუ, ხერხემლისა არის. იდეაში. კაი, წავიდეთ. მაინც კაი კაცი ხარ, ძმაო. 20 აზი დვა ცუდი კუში არა. 20 აჯიმანია სერიოზული. მართლა. შენთვის ხო რა ეხა ჩემ ხელა დააყენე? ჩემ ხელა რა, შენ ხელა ბავშვი ძალიან ცოტა იქნება, ვინც პირველივე მისვლაზე 20 გააკეთებს. კაი შედეგია. კმაყოფილი ვარ შენი თუ ამაყობ თქვენი სკილებით, ბატონო გაბრიელი. მადლობა. კაი კაცი ხარ შენი, ხო იცი? კი.